სახელითა, მამისაითა და ძისაითა და სული საწმინდისაითა ჩვენთან არის ერთ. მადლობთ ქრისტეს ჩვენ თავისი უზომო უსაზღრო განუზომელი მოწყალებისთვის, რომელმან როგორც დღევანდელ წერილში ამბობს პავლე მოციქული, რომელმან აღგუბეჭდა ჩვენ და მომცა ჩვენ მადლი სული საწმინდისა, თვის ისა გულთაშინა ჩვენთან. აი ეს მადლი მას შემდგომ, რაც ნათელიღო ქართველმა ერმა ყველაზე უფრო უფრთხილდებოდა, აი ამ მადლს, რომელიც არის გულთაშინა ჩვენთან. აი ნახეთ, სარწმუნოება რა საოცარი რამ არის, ჩვენ ყველანი დღეს შემოვიკრიბეთ ახლა. მოკლედ რო თქვა, განმარტება ჩვენი შემოკრების, ჩვენ ვასრულებთ ქრისტეს ანდერძს. ჯვარზე სიკვდილის წინ მან დაგვიტოვა ესეთი ანდერძი, რომ ამას ყოფთით მოსახსენებელად ჩემთა და რაოდენგზისა სჭამდეთ ხორცა ამას ჩემსა და სმიდეთ სისხლსა ჩემსა, სიკვდილსა და აღდგომასა ჩემსა მიუთხრობთ. აი ეს ორი დოგმატი, რომ ქრისტე მოკვდა და რომ ქრისტე აღდგა. ეს არის ორი უმთავრესი დოგმატი. და ჩვენ ვინც აქ ეკლესიაში მოდივართ, ვაღიარებთ აი ამ დოგმას და ვასრულებთ აი ამ ანდერძს. მადლობთ ჩვენ უფალს იმისთვის, რომ ასევე როგორც ამბობს დღეს პავლე მოციქული, თანა შემწენი ვარ ჩვენ სარწმუნოებისა თქვენისა. ჩვენ მოძღვრები, ნახეთ რა საოცარი განმარტება არის. ძალიან ბევრი არის საჭირო საუბარი იმისთვის, რომ აუხსნა ადამიანს რა ზღვარია მოძღვარსა და მრევლს შორის. ზოგისთვის ეს ზღვარი არის უსაზღვრო, უფსკული რაღაცა, აი ეს არაჯანსაღი მიდგომაა. ზოგისთვის ძალიან ზედმეტად გაუბრალოებული არის. აი განმარტება ჩვენი ურთიერთობის. თქვენ მოხვედით წმინდა ეკლესიაში, ნათლისღების მიერ აღიბეჭდეთ გულთაშინა თქვენთან სული წმინდით, ხოლო ჩვენ თანაშემწენი ვართ სარწმუნოებისა თქვენისანი. გესმით? აი მინდა რომ დაფიქრდეთ ამაზე. ეს არის განმარტება. აი რა არის ჩვენ შორის, რა ურთიერთობა არის. შენ იმიტომ მოდიხარ, მოძღვარს იმიტომ იკითხები, იმიტომ ითხო მისგან განმარტებას, რომ მადლით ის დადგინებული არის შენ ზემოთ. ოთ მადლი, თორე ადამიანობი და კაცობი და ჩვეულებრივად ჩვენ ყველანი ერთნი ვართ. და მითუმეტეს, როცა ეკლესიაში მოდივართ, ერთნი ვართ ჩვენ. ჩვენ მადლობთ უფალს იმისთვის, რომ ჩვენი ისტორია ლიტერატურის ისტორიას გულისხმობს. ჩვენი პირველი ძეგლი ჩვენი ლიტერატურული ისტორიის არის წმინდა შუშანიკის წამება. ეს არის პირველი წიგნი, რომელიც ჩვენ მოგვეპოვება, როგორც ასეთი აი ამ ჟანრში, და იგი არის აგიოგრაფიული ხასიათის, ისი თქვენ და წმინდა დედოფალი შუშანიკის მოწამეობას მოგვითხრობს. დღეს მისი ხსენება არის. ხო და მინდა გთხოვოთ ერთი რამ, რომ ჩვენ ძალიან ისე ცარიელი მივდივართ ხოლმე ეკლესიაში, რომ მოდივართ, როდესაც წმინდანების ხსენება არის, ნუ წახვალ ცარიელი. თქვით თქვენ გულში ესე, რომ წმინდაო დედოფალო შუშანიკ, მადლობა შენ, რომ ესეთი ტკისე საძირკველი დაგვიტოვე. მადლობა შენ იმისთვის, რომ დარჩი ტკისე ძეგლად იმისთვის, თუ როგორი უნდა იყოს საერთოდ ცოლი და როგორი უნდა იყოს ქმარი. თქვენ მოგეხსენებათ, მაშინ ვარსკენმა გაყიდა სული და მიეყიდა მას, რა ქვია, ცელს თაყვანი სემლეს, მაგრამ თქვენ მოგეხსენებათ დღეს რამდენი გაყიდული ყავს და რომელიმე მადგანს რომ ყავდეს ისეთი ცოლი, როგორიც შუშანიკ დედოფალი იყო, ჩვენ ესე დღეში არ ვიქნებოდით. ამიტომ ჩვენ მადლობთ უფალს იმისთვის, რომ აი ესეთი ძეგლი გვაქვს ჩვენ. არიან ადამიანები, არიან ერები, რომლებიც ეძებენ მაგალითს. აი როგორ უნდა მოვიდე, როგორ უნდა მოიქცე, ხო სახარებაშიც მრავალი არის. უფალს ეკითხებია, როგორ მოიქცე, რომ გადავრჩე. და ჩვენ გვაქვს ისტორია, რომელიც ჩვენ პირდაპირ გვასწავლის ჩვენ რა არის ჩვენთვის თავი და რის გამო ღირს თავის გაწირვა და როდის შეიძლება აი ეს დიდი წინააღმდეგობის სული, რომელიც ბუნებითი არის ადამიანში. ადამიანს აი ჩვენ ძალიან ხშირად ვამბობთ ხოლმე შვილებზე, რომ აი
როგორი წინააღმდეგობის სული აქვს. აი ჯიუტია, არ მემორჩილება. წმინდა გაბრიელ ეპისკოპოსი საოცარ ამას ამბობს, რომ ეს თქვენ რომ ამას უარყოფითად აფასებთ, ეს არის დადებითი ადამიანში და შენ შობელი რო ხარ და მოძღვარი რო ხარ, თურმე ეს მისი წინააღმდეგობა უნდა მიმართოს სწორი მიმართულებით. რომელია სწორი მიმართულება? მან უნდა გაუბრაზდეს და შეეწინააღმდეგოს ეშმაკს, რომელიც მას თააგონებს პირველ რიგში მაგალითად შობლების წინაშე სიჯიუტეს და ასე შემდგომ სხვა და სხვა და სხვა. და როდის არის ეს სიჯიუტე გამოსაყენებელი? ძალიან ჯიუტად დადგა წმინდა დედოფალი ჩვენი საყვარელი შუშანი კი ძალიან ჯიუტად დადგა, არავის არ დაუჯერა, საერთოდ არავის არ დაუჯერა. თავისი მოძღვარი რა თქმა უნდა ვერ ეტყოდა მას, რომ იცი რა, მოდი უარყავი სარწმუნოება, ამას არ ეტყოდა რა თქმა უნდა და ამას ვერ ეტყოდა, იმიტომ რომ ეს თუ ამას თუ ეტყოდა უკვე მოძღვარი აღარ იქნებოდა, მაგრამ ის კი ურჩია, რომ შუშანიკ შეეძლო რაღაცა და რაღაც დიპლომატიური გზით შეენარჩუნებია რაღაცნაირად მდგომარეობა, მაგრამ წერია მის ცხოვრებაში, რომ იცოდა მან, რომ ვარსკენი ძალიან მზაკვარი კაცი იყო და მოინდომებდა მათ გადაბირებასაც სარწმუნოებაზე. ამიტომაც კარგად ისნობდა იგი თავის მეუღლეს. ამიტომაც როდესაც შემოუთვალა ვარსკენმა მოკითხვა, როდესაც მოუახლოვდა თავის საპიტიახშოს სურტავს და შემოუთვალა მოკითხვა, შუშანიკმა ესე შეუთვალა: თუ სარწმუნოებით ცოცხალი ხარ, მაშინ მიღებულია ეს მოკითხვა. თუ სარწმუნოებით მკვდარი ხარ, მოკითხვა ეგე შენდავე მოიქეცი. ანუ არ მინდა შენი მოკითხვაო და რა საოცარი მაგალითი ეხა ჩვენს, აი ნახეთ გლობალურ ჭრილში რო განვიხილოთ, რამდენი ქვეყნები არიან, რომლებიც ჩვენ გვეუბნებიან, რომ აი მე შენი მეგობარი ვარ, მე შენ გიშველი, მე შენ დაგეხმარები. მაგრამ საქმე საქმეზე რომ მიდგება, ჩვენ შეშფოთების და აღშფოთების გარდა ვერაფერ რეაგირებას ვერ ვხედავთ. ხომ ესე არის? ამიტომ მე ესე ვილოცებდი ახლა თქვენთან ერთად, რომ ჩვენ მთავრობას მისცეს ისეთი გონება, რომ თუ საჭირო იქნება და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მთავრობა სწორედ ამ გზაზე არის, მადლითა ღვთისათა, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ეკლესია ყველაზე უფრო მთავრობისთვის და მხედრობისთვის ლოცულობს, რომ ეს მოკითხვა, ეს იუდას მოკითხვა, ხო, ვაშკაცურად შეგვეძლოს გვეთქვას, რომ თუ შენ ხარ მართლაც მეგობარი და სარწმუნოები და ყველანაირად, ხო, კი მივიღებ ამ მოკითხვას, მაგრამ თუ არა და ეს შენი მოკითხვა იყოს შენთანვე, აი ამხელა დიდი მაგალითები დაგვიტოვა ჩვენ შუშანიკ დედოფალმა და მე გამიგზელდება საუბარი მის შესახებ, იმიტომ რომ იმდენად დიდია მისი სულიერება, რომ მე ვფიქრობ, რომ თქვენ ვერ გაიგებთ მის სულიერებას. როდესაც თავისი მოძღვარი მიდის და ეუბნება, რომ გაგიწმინდა აი ამ წყლულებს, მატლები ესეო და უკვე 6 წელი გაატარა მან საპყრობილეში და იგი ეუბნება, რომ არ გინდა ხუცეს, იმიტომ რომ ეს წყლულები და ეს მატლები ჩემთვის დასაბამ სიხარულისა იქნება. და თქვენ წარმოიდგინეთ, აი ესე ძიმე მდგომარეობაში ნაცემი, ნაგვემი, აი მატლები რო დაესეო ადამიანს, როგორ უნდა იყოს? აი ესე ძიმე მდგომარეობაში იყვნენ კეთილი ადამიანების, რომლებიც მოდიოდნენ, ანუ გეშებდნენ მას თითქოს, მაგრამ იქ მისულები, წარმოიდგინეთ თქვენ, რომ თვითონ მოდიოდნენ ნუგეშინის სემული. მე ესე ვილოცებ დღეს თქვენთან ერთად, რომ ვისაც ჩვენი ქვეყანა, როგორც ჩვენი სულგანათლებული წინაპარი იოანე ზოსიმი ამბობს, დაწუნებული სახარებასაშინა, რომელსაც ლაზარე ეწოდების, ხო, ვისაც ესეთი გონი ვარ ჩვენ, როდესაც მოვა ჩვენთან შეხებაში, აი ესეთი სულიერება გვეჩვენებინო ჩვენ, რომ როდესაც მოვლენ ისინი, ეთქვათ, რომ ესენი კი არ ყოფილან დაწუნებული და დაღროლებული, ჩვენ ყოფილვართ. აი ესე ვილოცებ, ნახეთ რამხელა, აი მე გლობალურად განვიხილავ იმ მაგალითებს, რომელსაც ჩვენი ისტორია ჩვენ წინა გვიყოფს და კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არის პირველი წიგნი, აი თქვენ რო ვიტყვით, აი რა გაქვთ ლიტერატურაში, აი ჩამოვიდა უცხოელი, იკითხა, ხო, მისცემენ იმას შუშანიკის სამებას და იქ აი ამდენ სიბრძნეს, აი ამ ერთი დედაკაცისგან აი ამდენ სიბრძნეს მოისმეს და აღივსება სიბრძნით და წავა აქედან, სწორედ აი ამ განწყობით, რომ თვითონ მიიღებს ნუგეს. სწორედ ეს არის ჩვენი ბოლო დროის მოწოდება, ჩემო ძვირფასებო, როიცოდეთ თქვენ, სწორედ ეს არის ჩვენი ბოლო დროის მოწოდება, რომ ადამიანები, რომლებიც ეხა ვითარცა ლერწამნი, ირხევიან და
მიმო იბნევიან და მიმოვალ იქეთ და აქეთ ეხეთქებიან და არ იციან საწავინე რა გააკეთონ, როგორ მოიქცენ, ხო? აი ამ შემთხვევაში იოანე ზოსიმე სწორედ იმას ამბობს, რომ ამით ენით ამხილოს ღმერთმა კაცობრიობა. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი მაგალითი იქნება და ეს პროცესი მინდა გითხრათ, რომ დაწყებულია. არა გუშინ და არა გუშინ წინ და არა ერთი წლის წინ. ეს პროცესი საიდუმლოდ ძალიან დიდი ხანი აღესრულება. ეკრძალენით, როგორც პავლე მოციქული თავის მრევლს ამ ეუბნება, ეკრძალენით, ანუ ეკრძალენით ნიშნავს, რომ გაუფრთხილდით, ძალიან გაუფრთხილდით, ვინ ხართ, საიდან მოხვედით, სად ხართ, სად მიდიხართ და გავიაზროთ, თუნდა თუ თითოეულმა ქართველმა, თითოეულმა ადამიანმა თავის თავში ვერ მოძებნა ეს პიროვნება, რომელმაც ბოლო დროს უნდა ამხილოს კაცობრიობას, ესე არაფერი არ გამოვა. აი, ეხლა დიდი ღონისძიება არის ჩვენს ქვეყანაში, მოგზაურობს ხატი, რომელიც უწმინდესის კურთხევით დაიწერა საქართველოს წიღვთომილობის, ღვთისმშობლის ხატია, საქართველოს წიღვთომილობის სახელმწიფომ აღიარა ეს დღესასწაული. ჩვენ კალენდარს რო გადავშლით, ხედავთ, ერთი დღე არის საქართველოს წიღვთომილობის დღე. და ჩვენ ძალიან დიდი ღონისძიება აღესრულება ამჟამად ეს ხატი ჩვენს ეპარქიაშია. ფათაშორის ეხა ჩვენ ჩქარობთ, რომ აქედან წავიდეთ, იმიტომ რომ მე განგიმარტე თქვენ დღესასწაულის მობრძანების და წაბრძანების შესახებ. და ეს ხატი რომ მობრძანდა, ეს ნიშნავს იმას, რომ დედა ღვთისმშობელი მობრძანდა და სტუმარს არა მარტო მიღება უნდა, არამედ გაცილებაც უნდა. იმიტომ ჩვენ ვალდებული ვართ. წავიდეთ იქა და დღეს იქნება წირვისმერი, ასევე პარაკლისი იქნება გარდაბანში. ვინც გუშინ არ იყავით, შეგიძლიათ დღეს ამოხვიდეთ, თუ ვინაც მანქანებით წამოდით, თუ ვინაც ვისაც ფრენა შეგიძლიათ გამოფრინდით. ხო. და მე გამიგზელდა სიტყვა, ამიტომ დღევანდელ სახარებას, დღევანდელი სახარების შინაარსიც არის, მოკლედ არის ის შინაარსი, რომელიც წინა კვირიაკეს იყო. უფლის სიყვარულის, უფლის მოწყალების, უფლის უსაზღრო სიყვარულის ადამიანის მიმართ იგავი არის. აი, იგავები საოცრად წარმოაჩენს ქრისტიანულ მოძღვრებას, ქრისტიანულ სულს. იგავი არის ესეთი, რომ სასუფეველი სათაო ემსგავსაო კაცსა მეუფესაო, რომელმაცო ქორწილი ხო ძისა თვისისა. გასაგებია ხო ეს ქორწილი ვინც არის და ძე ვინც არის, ხო? კაცი მეუფე ღმერთია. და გააგზავნაო თავისი მონებიო ჩინებულთათვისო, რომ დაეპატიჟებინა ისინიო და მათ არაინებესო. აი ნახეთ, ყველამ კარგად იცით, რომ როგორ ანთებული ვართ თქვენ სიყვარულში, არა მარტო თქვენ სიყვარულში, თქვენ რომ იცოდეთ როგორ ჩვენ, აი ვინც აქ ხარ მოსული ახლა ეკლესიაში, შეიძლება მღვდელს შენზე უფრო ისაწუხებდეს, ვინც არ არის მოსული ეკლესიაში, იმიტომ რომ შენ ისე თუ ასე მოხვედი გადარჩენის სახლში. თქვენ რომ იცოდეთ როგორ ვეხვეწებით, როგორ უკადაგებთ, როგორ რა ვიცი, რა ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ისინი მოვიდნენ ეკლესიაში, მაგრამ არ მოდიან. სწორედ ეკლესია არის ის ქორწილი და აი ამ ქორწილში დღესასწაულო ჩვენ, აი წირვის დრო სწორედ. და წარმოიდგინეთ, რომ აი ამ ქორწილში არ მოდიან, ქორწილი ახსენა იგავში. აი ხა ადამიანები ვართ, ხო? ქორწილზე უფრო დიდი სიხარული რა არის? ქორწილში რო ხარ დაბატიჟებული, როგორ ემზადები, აი წახვიდე რაღაცა იქ, კიდეც კარგად ჩაიცვა, კიდეც კარგად დალიო და კიდეც კარგად ყველაფერი, ხო? და წარმოიდგინეთ, რომ ქორწილში არ მოვიდნენ. ესენი არიან ადამიანები დასაბამიდან მოყოლებული დღემდე, რომლებიც აი ამ ხმას არ უსმენენ. და ბოლოს, მოკლედ მე სიტყვა რო არ გამიგზელდეს, ბოლოს სახლის მეუფე აგზავნის და რახან ჩინებულები არ მოვიდნენო, ხო? მიზეზის უნდა გითხრათ, მიზეზი რა თქვეს ამათმა. რომელიმე წავიდა თვის აგარაკსა, რომელიმე სავაჭროსა თვის. ეს აგარაკი და სავაჭრო არის, აგარაკი მიწას ნიშნავს დასამუშავებელს და სავაჭრო ანუ ბიზნეს რო ამბობ. ანუ აი ამ ორ სიტყვაში ნათქვამია ამა ქვეყნის ესე იგი საქმეებზე გადაგებული ადამიანები. ძალიან მარტივად, აი რო გახვალე, ხო, ეტყვი წირვაზე რატომ არიყავი? აი რა პასუხსაც გეტყვით, ერთ მნიშვნელოვნად ის პასუხი არის სწორედ აი ეს აგარაკი და ეს სავაჭრო. და ბოლოს წადითო და შემოიყვანეთო ყველაო. გზაჯვარედინზე და ყველგანო, ვინც არიანო. ეს უკვე ახალი ათქმის მოძღვრება არის და ახალი ათქმის მოციქულები არიან ეს, ვინც ახლა აგზავნის ბოლოს. რომლებასაც ყოველსა ქვეყანასა განხდა ხმამათი და კიდეთა სოფლისათა სიტყვანი მათი.
რომლებმაც 12-მა კაცმა მოიხადაგა მთელი მსოფლიო და მოიხადაგა და მოიყვანა და ბოლო ნაწილი აი ამ სახარების არის ის, რომ სახლის მეუფე მიდის და პოულობს ერთ-ერთს, რომელსაც არ მოსია საქორწინე სამოსელი. საქორწინე სამოსელი ეს არის პრაქტიკული ქრისტიანული ცხოვრება. როდესაც ეკლესია მოგიწოდებთ, მიიღეთ და სჭამეთ, ესე არის ხორცი ჩემი თქვენთვის განტეხილი, სუთ ამისგან ყოველთა ესე არის სისხლი ჩემი თქვენთვის დათხეული მისატევებელად ცოდვათა და შენ უნდა მოდიოდე, უნდა ეზიარებოდე. ადრე იმდენად რეალური იყო ეს ქრისტიანულ ცხოვრებაში, რომ პირველ საუკუნეებში, როდესაც შეხედავდნენ და ვინმე არ მოვიდა მრევლიდან ეკლესიაში, იყო ტრადიცია ესეთი, რომ აი ამ წმინდა ნაწილებს ახვევდნენ სპეციალურად და უგზავნიდნენ, რომ ზიარებულიყო ის ადამიანი. დიაკვნები აკეთებდნენ ამას. საერთოდ ადრე ესე იყო ხოლმე, ხელში აძლევდნენ პირველი ქრისტიანები და ხელში ეზიარებოდნენ, როგორც ახლა სამღვდელოება. ნუ ლიტურგიკა არის ღვთისმეტყველების დარგი, რომელიც ვითარდება დროთა განმავლობაში და ამაში არაფერი ისეთი არ არის. საქორწინო შესამოსელი ეს არის ჩვენი ქრისტიანული ცხოვრება. მე თქვენ გეუბნებით ეხლა მარტო ეკლესიაში მოსვლა, თუმცა რა თქმა უნდა მე ვხარო თქვენით, ვერ წარმოიდგეთ როგორ მიხარია, როცა გამოვიხედავ ხოლმე და ეკლესიაში ხალხი არის მოსული, ჩემ სიხარულ საზღვარი არა, თითოეულ თქვენთაგანის გამო როიცოდე, თითოეულ თქვენთაგანის გამო. მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ადამიანის სულიერი განვითარების პოტენციალი არის უსაზღვრო. იყვენი თქვენ სრულ, ვითარცა მამა თქვენი ზესათა სრულარს. ამიტომ ჩვენ უნდა, აი შუშანი დედოფალი ძალიან ძლიერი იყო სარწმუნოებაშიც, ყველაფერში, მაგრამ მასზე რომ არ დაშვებულიყო ეს ღვაწლი, მოწამეობის ღვაწლი, ესე ვერ განდიდებოდა. და ჩვენ ცხოვრებაშიც არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც უფალი უშვებს რაღაცებს, აი რომელი მაგალითი გითხრათ? აი მაგალითად, ეხლა სწორად გამიგეთ, ეხლა აი დაუშვათ, მივედი სადმე სამსახურში, სადაც ღვთის საწინააღმდეგო რაღაც ხდება. უყურეთ, ორი ვარიანტია, რომ შენ ამბობ, რომ იცი რა, მე ოჯახი მაქვს და ეხლა ეს სამსახური რომ დავტოვო, რა ვქნა, ხო? შეგიწნარებს უფალი, რა თქმა უნდა, არ გაგიბრაზდება, არ გაგირისხდება უფალი. იმიტომ რომ უფალი ჩვენს უძლურებას ყველაზე კარგად ხედავს, მაგრამ არის მეორე ვარიანტი. კაცო, წავალ ეხლა და როგორ უფალი როგორ დამტოვებს? აქ ხო ეს ხო წყინს უფალს მე აქ ესე რო ვიქცევი, ხო? ანუ რისი თქმა მინდა, რომ თვითონ ცხოვრება ისეთია, რომ უშვებს ჩვენ ცხოვრებაში ისეთ რაღაცებს, რომელიც ჩვენ გვაძლევს შანს იმისთვის, რომ ჩვენ წინ წავიდეთ. ამას მიაქციეთ ყურადღება, ადრეს ჰქონდა ჩვენ ამის წინ ამაზე საუბარი. აგერ ხართ, აი ბელა, დინარა, არ ვიცი ამაზე დიდი ტკივილი რა არის, ხო? შვილიო გარდაიცვლება ადამიანს, მაგრამ მოდი რო ვთქვათ გულწრფელად, ესენი ესე ძლიერები არ იყვნენ სარწმუნოებაში. აი მაგალითი აგერ გვაქვს ჩვენ. ესენი, აი წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ესენი ეკლესიის გარეშე ვეღარ არიან, ვეღარ ცხოვრობენ. რატომ? იმიტომ რომ როგორც ერთ-ერთი შემთხვევა იყო, ერთხელ შეკვეთილი წირვა იყო და მაშინ მე დავითნე ვიყავი და რო დამთავრდა წირვა, ეს ქალბატონი მოვიდა და ჩამეხუტა უკან, ხო, მივხვდი ახლა ვინც იქნებოდა, მეც მოვრუნდი, ჩავიკარი გულში და ესეც სიტყვები მითხრა, რომ მამაო, რამდენი ვიარე. ის ქალბატონი სხვათაშორის ათეისტი იყო. ეს რომ მოხდა, სად არ მივიდა, რა არ გააკეთა და ბოლოსო ეკლესიაში რომ მოვედიო, აქ მაქო ცოცხალი კავშირი ჩემ შვილთან, ნახეთ? ესე იგი ათეისტი იყო და როგორი სიტყვებს ამბობს, წარმოიდგინეთ, ხო? ამის კიდე სხვა ბევრი შემთხვევებიც არის. ამიტომ ეკლესია, სადაც ჩვენ ვართ მოსული, ჩემო ძვირფასებო, სწორედ აი ამ სისრულის გზაზე სავალი გზა არის ჩვენის. ამიტომ ნუ დავკმაყოფილდებით, ჩვენ 10 წელი გავიდა უკვე მას შემდგომ, რაც ჩვენ ერთად მოვდივართ. მეც ვიზრდები თქვენთან ერთად და თქვენც იზრდებით მეტნაკლებად და ხედავთ, რომ ხანდახან ვიცვლით ხმას, რომ გითხრათ რაღაცა სულიერი. რა თქმა უნდა, ძალიან ნელ-ნელა, იმიტომ რომ სულიერი შეწყნარება ძალიან ძნელია. ხორციელი რამდენიც გინდა, იმდენს შევიწყნარებ და იმდენს გავიგებთ. ღმერთმა დაგლოცოთ, ჩემო ძვირფასებო, მე მინდა რომ ჩვენი ესე იგი სახარებაში ერთი ესეთი ამბავი წერია, რომ დედაკაციო, რომ შობიაროსო, ძალიან დიდი ტკივილები აქვს და შვილიო, რომ დაიბადებაო, მას ავიწყდება ეს ტკივილებიო, იმიტომ რომ კაცი იშვა ქვეყანას აზედაო და ჩვენს მრევლში ერთი ადამიანი დაიბადა, კიდე ჩვენი აგერ ჩვენი დავითის და ჩვენი ნინოს სისაურის
შვილი რა დაარქვით სახელი? ელენე, ხო. აი როგორი ანგელოზები არიან, ერთმა ამათ ისიც ამათ დაიმსგავსება ალბათ, ხო და მე მინდა რომ მიულოცო, მე მინდა თქვენს მიულოცეთ, იმიტომ რომ ამაზე დიდი სიხარული არაფერი არ არის ამ წუთის სოფელში, რომ კაცი მოევლინოს, ადამიანი მოევლინოს ამ ქვეყნიერებაზე, იმიტომ რომ ის ადამიანი შეიძლება იყოს სწორედ ის ადამიანი, რომელმაც საქართველო გადაარჩინოს და გაიყვანოს სამშვიდობოს. ამ ხრივ და კიდე მრავალ ხრივ. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაკურთხოთ. ხვალდელი დღის შესახებ მაინც გავთხილებთ გეუბნებით, რომ ხვალ მარხვის დღე არის, მარხულია, ძიმე დღე არის, ხვალ არის წმინდა იოანე ნათლისმცემლის თავის კვეთა, ამიტომ ეკლესია მარხვას განაჩინებს და ამიტომ ისოდეთ ესე. შვიდობა გქონდეთ, სიკეთე და სიხარული. ეხა ჩვენ ბარძიმს ვიღებ და მივდივართ ხატის გასასტუმრებლად.